ნაწერტილია ნახეთ მოციცხნე Young money, young money. Love in a thousand different flavors. Ara var kargat. I wish that I could taste them all night. რა დღეში ჩაგვაგდე. Ну არჩე შენი შიმი შიმები ხო საერთოდ საოცრება იყო. Რა კარგია რომ მოხვედი ნიჭიერში, ძალიან მაგარი გოგო ხარ, ძალიან მომწონს. მადლობა დიდი. ეს ღიმილი არტისტიზმი, იცი რა შენ ხელა შვილი მყავს აი დარბაში ზის. მოგეწონა მამი? კარგად იცეკვა? ძალიან მაგრად ცეკვა, ისეთი არტისტული ხარ. ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მინდა რომ გნახო შემდეგ ტურში, ძალიან მაგარი ბავშვი ხარ. მადლობა რომ მოხვედი. მადლობა დიდი. იცი რა მაინტერესებს? შენ ამ ცეკვას მარტო შენ დასასწავლი თუ მეც მასწავლი? მარტო შენ დას. ანუ მე არ მასწავლი? არა ხა შენ ღირსია ეგრე. ბახუტასაც ასწავლე. აუ ბახუტასაც ასწავლე რა. შიმები ასწავლე რა. მასწავლი? დია. აჰო ბახუტას თუ დამავიწყა ცეკვა ხომ მის სისხლშია. აბა პირველი გაკვეთილი. როგორ ვდგებით? კარგი ბავშვი ხარ ბახუტა. წავიდა. აუ რა ბაგარი. ჩატეხები. Also, I'm second to you, come on. Mahut! This is our shime, baby. ბაბა, გააკეთე, აბა როგორ აკეთე? აი ესე. სხვათა შორის კარგად გააკეთეთ. მართლა? ძალიან მაგარი გოგო ხარ. მადლობა დიდი. ნამდვილი არტისტი ხარ. აი ესეთი პატარა და ჩამოყალიბებული არტისტი. ვაიმე რა მოგწახე. მთელი დარბაზი აიყარა. ძალიან დიდი. ნახე რამდენი ხალხია. ძალიან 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 დიდი კი უნდა ამ ყველაფერს. ეხლა იცი რა უნდა ვქნათ ჩვენ? იცი რა უნდა ვქნათ? ხო რა აბა? აი ამ დარბაზმა. ხო. და ჩვენ ოთხმა. ხო, და ჩვენ ორმა. ყველა მერდროულად უნდა გითხრათ. გელოდები შემდეგ გუშინ. გადასული ხარ? გადაგანდებოდე, დიდი მადლობა. ბარი. ჰე.
Super Bowl-ში. Super Bowl-ში. მოდი აბა, აი დიდი სტოპე.